გაიმარჯვება. მე საფო აზარიაშვილი ვარ და ვისაც გუფთან ერთად მოგზაურობ ბაჭახელას ეროვნულ პარკში. დღეს თქვენ ჩემთან ერთად გაიგებთ, როგორ უნდა აღმოჩნდეს ზღვის სანაპიროდან, სულ რაღაც 30 კილომეტრში, ასეთ გასაოცარ ბუნებაში. დღეს თქვენ ჩემთან ერთად აღმოაჩენთ სულ სხვანაირ აჭარას. ბაჭახელას ეროვნული პარკის ვიზიტორთა ცენტრი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ აჭარის აღმართში მდებარეობს. პარკის შექმნის მიზანს კი უნიკალური ბიოლოგიური და ლანდშაფტური ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება წარმოადგენდა. ტერიტორია განთქმულია დაბურული ტყეებით, სადაც თითქმის მთლიანი ფართობი დაფარულია წაბლის, წიფლის, რცხილის და მუყნის ტყეებით. ამოვედი მთავარანგელოზის მთაზე და ახლა გავდივარ გადმოსახედზე. მოდით ერთად ვახოთ რა ხედი იშლება აქედან და აი ნამდვილად ულამაზესია ბათუმიც დავინახე. ბაჭახელას ხეობა გარდა იმისა, რომ ულამაზესი ბუნებით გამოირჩევა, ასევე ცნობილია ის ისტორიულ-კულტურული ძეგლებით. ერთ-ერთი ასეთი არის მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ქვემეხი, რომელიც სოფელ სკურდიჩში მდებარეობს და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ტურისტებში. ეს არის თამარის თაღოვანი ხიდი. მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლი, რომელიც ბაჭახელას ხეობაში მდებარეობს. ეს გზა მიყვეს ტყუპ ჩანჩქერებამდე. როგორც ვიცი, ადგილზე მოწყობილი არის საპიკნიკო ინფრასტრუქტურა, შესაბამისად შესანიშნავი ადგილი არის მეგობრებთან ერთად წამოსასვლელად და დროის ბუნებაში გასატარებლად. ცოტათი მეშინია, იმიტომ რომ აი ეს გზა მას გასავლელი ხედავთ. რომ აი იმ ჩანჩქერამდე მივიდე, მაგრამ შებძლები მეტი მაქვს. ეს იმისთვის რომ ბაჭახელაში ტურისტული სეზონი აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით გრძელდება. ასე რომ, როდესაც ზღვაზე დასასვენებლად წამოხვალთ, აუცილებლად გაატარეთ ერთ დღე ბუნებაში და დამერწმუნდეთ, თქვენ შეგიძლიათ დაუვიწყარ მოგონებებს და სულ სხვანაირ აჭარას აღმოაჩენთ.